ღამის ეკონომიკის სტრატეგია, კულტურის, სფეროსთვის, დაფინანსების, გაზრდა, ესაა თბილისის მერიის უახლესი გეგმები, კორონავირუსის პერიოდში დაზარალებული კაფე-ბარებისთვის, მერიამ გადაწყვიტა მის საკუთრებაში არსებული სივრცეები დროებით გადასცეს ბიზნესს, საკუთარი ობიექტების მიმდებარე ტერიტორია მუნიციპალიტეტის ხარჯზე გააფართოვოს. მერის მოადგილე ამბობს, რომ მიმართვიონობა არის და უახლოეს დღეებში რესტორნებსა და კაფე-ბარებს ობიექტებს და ღია სივრცეებს გადასცემენ. ლოკაციები სხვადასხვაგვარია, ლისის და კუსტრის მიმდებარე ტერიტორიების სკვერები და ასე შემდეგ. ანდრია ბასილაია ბიზნესის კრიტიკასაც პასუხობს და ფიქრობს, რომ შეთავაზებები დაგვიანებული არ არის. სალომე მეცხვარიშვილი, მოგუყვება კიდევ რას გეგმავს მერია მიმართულებით. სალომე, გამარჯობა, გისმით. შუადგან მშვიდობის ბექა. ორ წელიწად ნახევრის შემდეგ თბილისის მერიის ღამის ეკონომიკის მენეჯმენტმა სტრატეგია შეიმუშავა, რომელიც შესაძლოა ისევ გამოუსადეგარი აღმოჩნდეს. ახლა ვარკოთ, რამდენად რელევანტურია ეს სტრატეგია COVID-19 პანდემიის პირობებში, ამბობს BMG-სთან თბილისის მერის მოადგილე ანდრია ბასილაია. ღამის ეკონომიკის სტრატეგიის შემუშავებისთვის ტენდერი რამდენჯერმე გამოცხადდა, თუმცა უშედეგოდ. საბოლოოდ სტრატეგია ისევ ღამის ეკონომიკის მენეჯმენტმა დაწერა სერგი გვარჯალაძის ხელმძღვანელობით, თუმცა რა წერია დოკუმენტში და მოუწევთ თუ არა მისი ხელახლა დაწერა, რამდენიმე კვირაში გახდება ცნობილი. შემუშავდა, თუმცა ის რაც ახლა ხდება გლობალურად პანდემიამ აქ მხედველობაში, რა თქმა უნდა, კარდინალურად ცვლის იმ პრიორიტეტებს და პირობითი მიმართულებებს და ახლა ჩვენ აი ამ ზუსტად ამ ფაზაში ვართ, რომ რამდენად რელევანტური არის კვლავ ეს სტრატეგია, ეს მიმართულებები ამ თქვით პანდემიის პირობებში. ამიტომ ძალიან მალე ამასთან დაკავშირებით გავაკეთებ განცხადებას, რა გეგმები გვექნება ამ მიმართულებებში. BMG-მ რამდენიმე კვირის წინ დაანონსებული თემაც მოიკითხა. თბილისის მერიის ინფორმაციით იზრდება კულტურის სფეროს დაფინანსება. მერის მოადგილე ამბობს, რომ ამ მიმართულებით 3.5 მილიონი ლარი იყო გათვალისწინებული ბიუჯეტში, დაკორექტირებული ბიუჯეტით კი კულტურის სფეროს 5 მილიონამდე ლარი მოხმარდება 2020 წლის ბოლომდე. მიზეზი კორონავირუსია, სფეროს წარმომადგენლების დახმარებას მერია ამ გზით ცდილობს. გაზრდელი ბიუჯეტი იქნება დაახლოებით 5 მილიონი, რომელიც 2020-ში გაიცემა კულტურულ პროექტებზე. ეს გაიცემა ორი მიმართულებით. პირველი არის თავისუფალი განცხადებები, რომელიც ჩვენ აქტიურად უკვე ვაფინანსებთ და პრაქტიკულად არც ერთი კულტურული ღონისძიება არ ტარდება ქალაქში ჩვენი დაფინანსების ან დახმარების გარეშე. მეორე იქნება ესეთი კონკურსი შემოქმედებით თბილისი, რომელიც ძალიან მალე დაანონსდება, დაახლოებით მილიონი იქნება გამოყოფილი ამ მიმართულებით. ამ კონკურსში ჩვენ დავაფინანსებთ ძალიან ბევრი მიმართულებას, პრაქტიკულად ყველა მიმართულება გარდა კინოს გადაღებისა, იმიტომ რომ ეს ძალიან ბიუჯეტურად ძალიან ძვირი მიმართულებაა და ამის გარდა პრაქტიკულად ყველა მიმართულებას ფარა. როგორც ხედავთ, პროექტის შემოქმედებით თბილისის ფარგლებში დედაქალაქის მუნიციპალიტეტი 1 მილიონს დახარჯავს. ამის მიღმა ასევე იგეგმება თბილისის უბნებში სცენების დამონტაჟება და სხვადასხვა არტისტების უფასო კონცერტების ჩატარება. თანხა ისევ თბილისის მერიის ბიუჯეტიდან დაიხარჯება. აღნიშნულ პროექტსაც მერია მალე წარადგენს.